მოგესალმებით ჩემო კარგებო, მოგესალმებით ჩემო ერთგულებო. იმედია ყველანი კარგად ხართ. მოედით თქვენთან მორიგი საჯარო გაშლი და ჩვენი დღევანდელი გაშლის თემა იქნება შემდეგი. დაბრუნდება თუ არა ეს ადამიანი თავის ძველ ჩვეულ კონდიციაში? საერთოდ დაბრუნდება თუ არა ეს ადამიანი თქვენს ცხოვრებაში? შემოუბრუნდება თუ არა წარსულს, ანუ როგორიც იყო, როგორიც იცნობდით ადრე ამ ადამიანს, ზოგადად რას ფიქრობს იმ მდგომარეობაზე, რაც ეხლა თქვენ შორის არის, და გადადგავს თუ არა ქმედით ნაბიჯებს იმისთვის, რომ თქვენი ურთიერთობა დალაგდეს. აი ესეთი კონკრეტული საკითხები იქნება დღეს განხილვაში. განეწყოთ ახლა გაშლისთვის. მოახდინეთ თქვენი პარტნიორის ვიზუალიზაცია. გაშლა იქნება ერთ ვარიანტზე, შესაბამისად არაფერს არ მისჩევთ. და ძალიან საინტერესო სიგნიფიკაცია მომცა ტარომ ამ ადამიანზე. რასაც ვისაუბრე რეალურად, რა კონდიციაში არის ახლა ეს პიროვნება, რა კონდიციაში არის და ეს უბრალოდ ახლა ცდილობს, რომ დაივიწყოს ვიღაცა. ანუ ცდილობს, რომ დაივიწყოს, ნუ რა თქმა უნდა, ახლა თქვენზე, თქვენ ორზე ვაკეთებთ გაშლას და ბუნებრივია ფიქრობს ამაზე, რომ რაღაცნაირად ცდილობს, რომ დაივიწყოს ის, რაც იყო თქვენ შორის, ან ცუდი, ან კარგი, მაგას შევხედავთ ახლა გაშლას. მაგრამ ფაქტია, რომ ცდილობს ვიღაცის დავიწყებას ეს ადამიანი, შეიძლება ცდილობს, რომ სხვა დაივიწყოს საერთოდ უცხო პიროვნება, ხო? ამიტომ მოდით ვნახოთ ახლა, რის დავიწყებას ცდილობს ეს ადამიანი. ვინ არის, რა არის, რას ივიწყებს ეს პიროვნება. რა თქმა უნდა, ეს უკავშირდება მის წარსულს, რისი დატოვება, რისი დავიწყებაც უნდა, რისი შიშიც აქვს, სადაც მას ჰქონდა ძალიან ბევრი ტყუილები, სადაც არ იყო ის ბოლომდე გახსნილი, და შეიძლება რაღაცა საიდუმლოსაც მალავდა. ეს ურთიერთობა, ვისთანაც, რომელ პიროვნებასაც ცდილობს, რომ დაივიწყოს, უბრალოდ მოკლედ ამ პიროვნებასთან მას სასიყვარულო ურთიერთობა ჰქონდა, იყვნენ წყულში და დიდი ალბათობით ეს იყო მისი პარტნიორი. ანუ თქვენ თუ მისი პარტნიორი იყავით წარსულში, ესე იგი ეს პიროვნება რატომღაც ცდილობს თქვენს დავიწყებას. ეს ყველაფერი მან თითქოს ცდილობს, მაგრამ ეს მისთვის ნიშნავს სამყაროს ამოტრიალებას, მისი რეალობის ამოყირავებას, ხომ? ვერ ვიტყვით, რომ ის თქვათ სხვა კურსით უყურებს რაღაცებს, ცდილობს, რომ თქვათ ცივი გონებით შეაფასოს სიტუაცია, ამას ვერ ვიტყვით. ნამდვილად, იმიტომ რომ აგვიჩვენებს, რომ მისთვის ეს არის სამყაროს ამოყირავება. ცდილობს, თან ცდილობს, რომ ეს არ ვიცი რაღაცნაირად იცით, როგორ აი სწრაფად ფაციფუცით გააკეთოს. მაგრამ მისთვის ეს რეალურად დამანგრეველია, იმიტომ რომ მისი სამყარო აქ უღმატრიალდება. გონია, რომ ვითომ კარგია, გონია მას, რომ ვითომ ეს მას სიმშვიდეს მოუტანს. შეიძლება ეს სიმშვიდე დაკავშირებული იყოს უბრალოდ იმასთან, რომ მას ცხვენოდეს თავისი საქციელის, ცხვენოდეს თავისი ტყუილების, იმ მდგომარეობის სიტყვაზე, რა მდგომარეობაში ჩაგაგდოთ თქვენ, ხო? და გონია, რომ ამითი ყველაფერი შეიცვლება. დავივიწყე და შეიცვალა. Ну, რეალურად ეს არის ახლა სტრაუს, შეშნებული სტრაუსის პოზიცია, როდესაც გონია, რომ თავს რომ მიწაში ჩარგავს და არავის არ ხედავს, მასაც არავინ არ ხედავს. ანუ მასაც ესე გონია, რომ თავისი შეცდომები დაიფარება და დაიმალება და ყოველს დავიწყდება, თუ ის აი ესე დაიმალება და შეეცდება, რომ ყველაფერი დაივიწყოს და ამაზე არ იფიქროს. მოდით ნახოთ, რა მიიყვანა ამ კონდიციამდე? რა მიიყვანა ამ კონდიციამდე? რატომ გადაწყვიტა? რატომ გადაწყვიტა, რომ დავტოვოთ, რატომ გადაწყვიტა, რომ მან უნდა დაივიწყოს ხომ ვიღაც, ხო? Ну, კონკრეტულად შეიძლება ამ შემთხვევაში თქვენ რა მიიყვანა ამ კონდიციამდე?
საკუთარმა ტყუილებმა, საკუთარმა საქციელმა შეიძლება რაღაცა, არ ვიცი, აყვა რაღაცა ემოციებს, რაღაცა თამაშს, ხომ თავიდან ეს ყველაფერი ძალიან არასერიოზული იყო, მერე უკვე მოუწია ნიღვის და შეყვა და შეყვა, ხო, მოირგო ეს ნიღაბი, შეყვა, შეყვა და მოკლედ საბოლოო ჯამში აი ამ მორემმა ეს ადამიანი ჩაითრია. ისევ საკუთარი თავიდან ყველაფერი ეს პრობლემები იწყება კონკრეტულად მისგან, მისი საქციელისგან და აქვე ჩანს უკვე ვიცით არის, აი თითქოს მას რაღაცა აკრძალული ხილის გასინჯვა უნდა და ან მან გასინჯა რაღაცა აკრძალული ხილი. ეს შეიძლება ჩვენ განვიხილოთ ისე, როგორც ზემოქმედება მასზე, მაგიური ზემოქმედება მასზე და ასევე შეიძლება განვიხილოთ ისე, რომ მაგალითად ამ ადამიანმა, ნუ აი, ნუ იცოდა ხო, რომ არ უნდა ეღალატა თქვენთვის, არ უნდა დაეჭირა კონკრეტულ პიროვნებასთან საქმე, ხო, და რომ ეს დააზიანებდა თქვენ ურთიერთობას, რომ ეს არ იყო სწორი, ეს ყველაფერი იცოდა, მაგრამ მან მაინც, ხო, აი ეს რაღაცა მასკარადი მოაწყო და მან მაინც გადადგა ეს ნაბიჯი, საბოლოო ჯამში მერე მსხვერპლი გახდა უკვე თავისი, როგორ თქვა, თავისი ნაბიჯების, ხო? მოდით უფრო დაწვრილებით შევხედოთ აი ამ აკრძალულ ხილს და აი ამ თავის ნაბიჯებს. უფრო მეტად ჩავშალოთ, ისევ ამგვეხდა აი ეს არკანი და ისევ და ისევ თავისი ნაბიჯები, ისევ და ისევ აი ეს რაღაცა, რასაც გვიმალავს, ასევე რაღაცა ფარული შიშები, რომელიც მას დღემდე აქვს. ისე გეშინია კიდევ ესე ძალიან. იცი კიდევ შეიძლება მას ეშინოდეს, რომ თქვენ მას აღარ მიიღებთ, რომ ყველაფერი, აი ჩვენ შეკითხვა სწორედ ეს იყო, ხო, რომ დაბრუნდება თუ არა ეს ადამიანი თავის ჩვეულ პოზიციაში, ხომ იქნება თუ არა ყველაფერი ისე ვისე როგორც არის. მას ეშინია, რომ აი აღარ მიიღებენ, რომ მას ეს აღარ გამოვა. შეიძლება სადღაც ფიქრობს, რომ აღარც იმსახურებს ამას. კი, აი ესეც დასტურად, რომ ის უბრალოდ აღარ იმსახურებს იმას, რომ მან ის მიიღონ, რომ ის იყოს ნაპატიები და რაღაცა ისევ იმ კონდიციაზე დაბრუნდეს, ну თქვენი ურთიერთობაზე და თვითონაც ისევ ინსპირონება გახდეს, რაც ოდესღაც იყო. Ну, а я амитом танцет ра არის აი ეგ. ეს ადამიანი ძალიან ხშირად იკეთებს ამ ნიღაბს. რა თქმა უნდა, მისთვის ეს რთულია. ნიღაბს იქით ეს არ ჩანს, რამდენად რთულია მისთვის, რამდენად განიცდის რაღაცეებს, ხო, იმიტომ რომ მას ნიღაბი უკეთია. Ну, ძალიან ხშირად, ну, არც ესე ვითომ ძალიან თამამად მიაბიჯებს ეხლა აი რეალობაში, რა რეალობაშიც არის. რა რეალობაშიც არის მოქცეული. მას აი შიშიც აქვს, ხომ, რომ არ მოაბრუნებენ უკან, არ მიიღებენ მას უკან. საკუთარი თავის ნდობაც შეიძლება არ აქვს, არ აქვს საკუთარი თავის ნდობა. მას აღარ აქვს საკუთარი თავის ნდობა, იმიტომ რომ იცით როგორ არის, ყველა მხრიდან კუთხეში მოექცა ეს ადამიანი. სხვისი მხრიდანაც, ხომ? ანუ სხვამაც მოაქცია ეს კუთხეში, საკუთარმა თავმა პირველ რიგში მოაქცია ეს კუთხეში, ხო? ანუ ხაფანგზე ფეხი მან პირველად მან დაადგა სწორედ და მერე უკვე ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, გამოიყენა აი ამ ტაცებელმა, ვინც აი ესე შორიახლოს ტრიალებს თქვენს გარშემო. ის თulis რომ უკვე აი იცით როგორ აი პიკზე არის, ის თulis რომ აი ამ თქვენს რეალობაში, იმ რეალობაში სადაც თქვენ ერთად ხართ, ის თulis რომ ის უკვე არარაობაა, ნული, ხო, ცარიელი ადგილია. ორი ამ უკვე. რა თქმა უნდა, ამძიმებს მას ეს ყველაფერი. სადღაც მაინც გულის სიღრმეში, ხომ, აი ცდილობს დავიწყებასო, რომ თქვი, მაინც ორჭოფობს, მაინც უძნელდება ეს ყველაფერი, რთულია მისთვის და არ არის მარტივი. ანუ მას იცით რატო უნდა ამ ყველაფერს დავიწყება, იმიტომ რომ თქვენს გვერდზე ის თავის თავს ნულად ხედავს. ხდები ცარიელ ადგილად ხედავს. სადღაც მაპატი თუ გადავაზედმეტებ მის შეფასებაში, მაგრამ შეიძლება ის საკუთარი თავს არარაობად თulis თქვენს გვერდით. და უკვე აი ვეღარ ხედავს ადგილს.
თქვენი მზის ქვეშ. მთელი საქმე თამაშია. აი, რომ არ იყოს ეს ყველაფერი, მაინც უნდა ვკითხოთ ჩვენ, ხო? იმიტომ რომ ჩვენი გაშლის თემა სწორედ ეს არის. უნდა მას თუ არა დაბრუნება. რეალურად მისთვის ასე ცოცხლად მნიშვნელოვანია და ეს დაბრუნება. იმიტომ რომ არ ვიცი აქ რა მიმუშავა, ბუმერანგმა იმუშავა, რა იყო, მოკლედ არ ვიცი, მაგრამ ფაქტია, რომ ადამიანი, ამ ადამიანისთვის, რომელიც თქვენ ჩაიფიქეთ, თქვენთან დაბრუნება არის ასე ცოცხლად მნიშვნელოვანი. იმიტომ რომ მან ძალიან ბევრი დარტყმა მიიღო. ის გახდა, როგორ თქვა, ძალიან მარტივად მოსაგდები ყველასთვის, ხო? მტრისთვის, მტერი მარტივად მოიხელთებს. შეიძლება მას ძალიან ბევრი პრობლემები გაუჩნდა, ბევრი ადამიანი დაესხა მას თავს. ძალიან დიდი თავდასხმა არის ამ ადამიანზე. შეიძლება ეს ენერგეტიკული თავდასხმაც იყოს. მისი ენერგეტიკა არის გაშიშვლებული. ხდებით, არ არის დაცული. თვითონაც არ არის ახლა დაცული. ხოლოდ ენერგეტიკა არა, ხო? ანუ ეს ფიზიკურ და ასტრალურ დონეზეც ეს ადამიანი არის ძალიან მარტივად მიღწევადი. ძალიან მარტივია მისი დაზიანება. ახლა ეს დაზიანებულია, მაგრამ კიდევ უფრო მეტად დაზიანება ძალიან მარტივია. ასევე შეიძლება ახლა, აი ამ ყველაფერს თქვენ ხედავდეთ, როგორ იცით, რომ სხვისი, აი როგორ გამოვლინდება ეს. დაუშვათ მე აქ ხედავ, ხო? ტაროში ენერგიას. თქვენ როგორ უნდა დაინახოთ ეს, ხო? თქვენ უნდა დაინახოთ ეს, რომ ძალიან მარტივად ეთანხმება სხვის აზრს, ძალიან მარტივად ექცევა სხვისი გავლენის ქვეშ, ძალიან მარტივად იჯერებს სხვის სიტყვებს, ხო? ანუ უთხრეს რაღაცა და დაიჯერა მაშინვე, ხო? უთხრეს და გააკეთა მაშინვე, ხო? არ აყენებს ეჭვ ქვეშ, არ იყენებს თავის ტვინს, თავის გონებას, არ სვავს კითხვებს, რომ იქნება ესე არ არის, ხო? უნდა დაუშვას, რომ აი ამ კითხვის ნიშანი მაინც ხო უნდა გაუშვას, არა, ძალიან მარტივი, მარტივად ვარდება სხვისი გავლენის ქვეშ ადამიანი. ანუ მარტივად მართვადი არის. ეხლა ნახოთ ჩვენ. მე ნახოთ ჩვენ ეს მართვები. აი ამ მართვამ სწორედ ის ერთი ნაპირიდან მეორეზე გადაიყვანა. ანუ ერთი მოცემულობიდან აბსოლუტურად სხვა მოცემულობაში მოაქცია ეს ადამიანი, რომელიც იყო, ხო, და რომელსაც თქვენ იცნობდით, ეხა კარდინალურად შემოვრუნდა და აბსოლუტურად სულ სხვანაირი გახდა. ორსახოვანი გახდა. მას ორი კერა შეება სამი სახეც კი კონდეს, ხო? და ძალიან რთული იყოს მისი ამოცნობა ეხლა. მათ შორის ოჯახის წევრებისთვისაც კი. Ну თქვენ თუ მისი ოჯახის წევრი ხართ, ხო? Ну განსაკუთრებით, მაგრამ აი შეიძლება თქვათ მისი ოჯახის წევრებისგანაც გაგიგიათ, რომ თვითონ ვერ ცნობენ მას, რომ აი რანაირი გახდა, ხო? და თვითონაც გული წყდებათ ოჯახის წევრებს, რომ რანაირი გახდა. ან აქ შეიძლება კიდევ ის მომენტიც იყოს, რომ თუნდაც ოჯახის წევრებისგანაც იყოს ნაკლებად, ყველაზე ნაკლებად, მაგრამ ნუ არის რა თქმა უნდა აქ რაღაცა შანსი, იმიტომ რომ ეს საჯარო გაშლა არის და ძალიან რთულია ახლა ერთ კონკრეტულ სიტუაციაზე მომორგება, მაგრამ არის აქ პატარა შანსიც იმისი, რომ ოჯახის წევრებმა ასე თქვა გადაამლაშეს, იმდენი უბურღეს ტვინი, რომ საბოლოო ჯამში გადაამლაშეს და ეხლა თვითონაც არ მოწონთ ის კონდიცია, რა კონდიციაშიც იმყოფება ეს ვაჟბატონი. ხო, შეიძლება მაწინააღმდეგეც ახლა თვლად ისე კარგად ვერ არის განწყობილი, როგორც მათ სურდათ რომ ყოფილიყო განწყობილი. ხო, ნუ არ არის კარგ ურთიერთობაში, ან დამოკიდებულებაში ახლა იმათთან, ვინც მას ესე მასზე ცდილობს უბრალოდ რომ მანიპულირებდეს.
კარგი, მოდი ახლა ჩვენ ვნახოთ საერთოდ რას ფიქრობს. გავიგეთ, რომ გითხრა რომ დავიწყება მინდა ამ ყველაფრისო, მაგრამ ეს დავიწყება მისთვის რეალურად საკუთარი თავისგან გაქცევა არის და იმ რეალობისგან გაქცევა არის, რომელიც მას შექმნა. მოდით ჩვენ ნახოთ რას ფიქრობს იმ სიტუაციაზე, რა სიტუაციაში ეხა თქვენ ორნი ხართ ჩავარდნილი. რას ფიქრობს იმ სიტუაციაზე, რომელშიც თქვენ ორნი ხართ ჩავარდნილი. იქით ჩემივე ვიდეო ჩაერთო სხვა მოწყობილობაზე. ძალიან საინტერესოა. ხდება ხოლმე ესეთებიც. რომ უბრალოდ რაღაცა მოწყობილობები ითიშება და ირთვება, მაგრამ ჩემთან ეს არ უნდა იყოს გასაკვირი. მოკლედ, რას ფიქრობ სიტუაციაზე, რომელშიც ახლა თქვენ ხართ მოქცეული. ფრაგმენტაცია დაშლა მარტივ მარმამრავლებად ის თვლის, რომ ეს სიტუაცია არის ხელოვნურად დაშლილი, რომ დაშლილები ხართ, რომ დაქუცმაცებულები ხართ, ესე ვთქვათ, ხო? რომ სიმრთელე მოწონს ეს სიტუაცია, რა თქმა უნდა, არ მოწონს. აცოფებს რეალურად მას, არ ვიცი, გულისიღრმეში არის თუ ქვეცნობიერში არის თუ სადაც არის, რეალურად მას ეს აცოფებს, აი სიტუაცია, რომ თქვენ განცალკევებული ხართ ერთმანეთისგან და საერთოდაც არ მოწონს ეს მდგომარეობა, რომელშიც თქვენ ხართ ჩავარდნილი. მისთვის ეს არის უბრალოდ, არ ვიცი, ციხე, საშინელი სასჯელი. ჩვენ რომ ვაკეთებით აი ცოტა ზემოთ, მე ვთქვი, რომ მისთვის თქვენთან შეერთება ნაბიჯების გადმოდგმა არის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ როდესაც ეს ადამიანი თქვენს გვერდზე არ არის, ну ყოველ შემთხვევაში კონკრეტულად ახლა ამ სიტუაციაში ის არის მოხვედრილი ძალიან დიდი დარტყმების ქვეშ და ძალიან მართვადი არის. Ну ფაქტიურად ახლა ეს ადამიანი არის გამომწყდეული გალიაში ან ციხეში, არ ვიცი, ან სადმე მსგავს ადგილას. იცით რა მომაფიქრდა ახლა? სახლის მურაბა ინატრებავთ, რაღაცა სახლის საჭმელი ვარ, რაღაცა ესეთია, რაღაცა. და აქვს მომენტები, რომ კი, უნდა რომ თავიდან დაიწყოს ყველაფერი, უნდა რომ თავის ქალბატონთან დაბრუნდეს და დაალაგოს ყველაფერი, მაგრამ მას თავში სრული ქაოსი აქვს და შესაბამისად ძალიანაც გაუჭირდება აი წონასწორობის დაბრუნება, წონასწორობის მოპოვება. მისთვის იქნება ძალიან რთული. უნდა თუ არა, განსაკუთრებით თუ ოჯახის წევრია, მეუღლე ყავთ ჩაფიქრებული დაბრუნება, უნდა განსაკუთრებით კიდევ თუ თქვენ შვილები ყავთ, მას ამისი სურვილი აქვს. მაგრამ აი როგორ გითხათ, ორსახოვნად არის ეს ადამიანი, თითქოს ერთი ფეხით ის მყარად დგას მიწაზე და მეორე ფეხით საერთოდ სხვაგან დაფრინავს და საერთოდ სხვაგან მიდის. ანუ მისი ერთი ფეხი მიდის სხვა მიმართულებით, მეორე მიდის. ეს ადამიანი აი ზუსტად ფრაგმენტებად არის დაშლილი, თორემ დაბრუნებით მას დაბრუნება უნდა. არ მოწონს მას, რომ ეს ესე აი ძალიან ახლოს მიდის, იცით, განსაკუთრებით აი ესეთ ოჯახურ წყვილებთან, სადაც შვილებიც არიან, ხომ, არ ვიცი, რომ და აი განსაკუთრებით აი ეს მისი განცალკევება, ხო, შეიძლება აქ შვილებთანაც გაუფუჭდა ურთიერთობა, ვერ ნახულობს ან არ ნახულობს, ხო, აი ეს ყველაფერი მას ძალიან აღიზიანებს და ძალიან არ მოწონს. გამოსავალს რას ხედავს, საინტერესოა ამ ეტაპზე რა გამოსავალს ხედავს ეს პიროვნება. არა, გამოსავალს ვერ ხედავს. არც გამოსავალი ეხა თითქოს იცით როგორ არის, აი რომ ყველაფერი თავის თავზე აიღოს.
არის დარტყმები თავის თავზე არ იღოს. აი ალბათ მე აქ დავასრულებ გაშლას, იმიტომ რომ რაღაცა აი ლოგიკური ბმა გამოგვივიდა დასაწყისთან, რომ გაშლა დავიწყეთ იმითი, რომ ის ცდილობს თქვენს დავიწყებას. თითქოს აი ამ ყველაფერ ცუდთან ერთად, თავის მინუსებთან ერთად, ეს ადამიანი არ უცხო ხაშება გამართლება გამომდის მისი, მაგრამ ნუ თუ საჭიროა უნდა გავამართლოთ ხო, რომ ცდილობს აგარიდოთ თქვენ, ან აარიდოს თავის ოჯახს დარტყმები. მაგალითად ეხა თუ ამ ადამიანზე არის მაგიური ზემოქმედება, ხო, ეს ადამიანი რო არის იქ, ვისთანაც არის, ხო, ამ დროს თქვენს ოჯახზე დარტყმები არ კეთება, ნუ წაიყვანეს ის თავად და მორჩა თქვენ აღარ გერჩიან და თითქოს აი თქვენთან რომ მოვიდეს ისევ, მე შეიძლება ოჯახზე იყოს ისევ ზეწოლა, ოჯახთან იყოს ჩხუბი, მანდ მაინც მაგიური ზემოქმედება არა, ეხა მანდ მაინც მაგეთ ნუწავალთ, ხო, რაღაცა კამათი, რაღაცა გაუგებრობები ისევ ჩხუბი კი, ხო, თითქოს თავს გარიდებ და დარტყმებს საკუთარ თავზე იღებს, იმიტომ რომ მისთვის ხო დავიწყეთ იმითი, რომ ცდილობს ამ ყველაფრის დავიწყებას. შუაში ამ ყოველ გვიჩვენებს, რომ ამ ყველაფერს ეს ადამიანი ძალიან განიცდის, რომ მისთვის ძალიან დამდრგუნველია, აცოფებს ის მდგომარეობა, რომ თქვენ განცალკევებული ხართ ერთმანეთისგან და გამოსავალს, როდესაც ვეკითხებით, მისთვის გამოსავალი არის ის, რომ დარტყმები მთლიანად მიიღოს საკუთარ თავზე და ამითი თითქოს დაიცვას. ურჩევნია ხო აი ამ გალიაში ის თვითონ აი ეს დარტყმები თავის თავზე მიიღოს და ამით შეიძლება მას არ ურჩევნია, მაგრამ ეს ავტომატურად ესე ხდება, ხო, თავის დაუნებურად ესე ხდება, რომ სანამდე ის დარტყმებს თავის თავზე იღებს, ხო, და სანამდე თვითონ დადგურდება იქ, აქეთ თქვათ მისი ოჯახი ან საყვარელი ადამიანები ან საყვარელი პიროვნება, ხო, კონკრეტულად თქვენ არის მშვიდად და არ არის სხვების სამიზნე, ხო, რაღაცა ნეგატიური მოქმედებებისგან. იმიტომ რომ თქვა თქვენთან რო იყოს, შეიძლება ვიღაცამ ესე მტრულად გადაგიკიდოთ და აი ესეთი რაღაცა მსგავსი, ხო, ხა მაგალითისთვის მოვიყვანე ეს ყველაფერი. აი ესეთი გაშლა გამოგვივიდა, ძალიან საინტერესო გვესაუბრა ტარო დღეს. პრინციპი რომ მე მიყვარს ხოლმე ესეთი ზოგიერთ გაშლას, მე თვითონ შევაფასებ ხოლმე და ვამბობ, რომ კმაყოფილი ვარ და საკმაოდ მოკლე რამდენიმე წუთიან გაშლაში ძალიან საინტერესო ინფორმაცია მოგვაწოდა ტარო. ვისაც ჩემთან სურს პირადი კონსულტაცია, უნდა მომწეროთ, ძალიან გთხოვთ, ნუ მირეკავთ ხოლმე, მომწერეთ და გიპასუხებთ ყველას. WhatsApp-ში ან Viber-ზე ნომერი 5111318 და ასევე ტანო სამყაროს Facebook გვერდზე შეგიძლიათ Messenger-ში რომ მომწეროთ, ყველას გიპასუხებთ, ჩაგდეთ კონსულტაციაზე და შევხედავთ კონკრეტულად თქვენ სიტუაციაში რა ხდება ხოლმე. ასევე ძალიან ხშირად საჯარო გაშლებს მიგდებენ ჩემივე, საჯარო გაშლების ლინკებს პირადში და მეუბნებიან რომ აი ეს ყველაფერი დაემთხვა და როგორ მოიქცე. ჩემო ძვირფასება საჯარო გაშლებს არასოდეს არ განვიხილავ პირადში, იმიტომ რომ ეს არის საჯარო გაშლა, თქვენზე კონკრეტულად როგორ უნდა მოვარგო, მე ეს ფიზიკურად არ ვიცი. არ წარმოვიდგინე თუ კონკრეტულად თქვენი გაშლა, ხო, პირადი კონსულტაცია არ გავაკეთეთ. ამიტომ შეეცადეთ რომ გაიაროთ ხოლმე პირადი კონსულტაცია და ამის მიხედვით დაალაგოთ ხოლმე ესეთი აქტუალური საკითხები თქვენს ცხოვრებაში. მე ულევ ბედნიერებას გისურვებთ, ჩემო მოძერფასებო, ყველას ძალიან დიდი მადლობა რომ ხართ ჩემ არხზე, მადლობა ჩემს გამომწერებს, ადამიანებს რომლებიც სტუმრად შემოდიან ხოლმე უბრალოდ ჩემს არხზე, მომავალ გამომწერებს, ყველას ერთგულებისთვის ძალიან დიდი მადლობა, ძალიან მადლიერი ვარ თქვენი, მადლიერი ვარ თქვენი გამოხმაურების და მადლიერი ვარ იმისი რომ ხართ ჩემს არხზე. ულევ ბედნიერებას, სიყვარულს, სიხარულს და კეთილდღეობას გისურვებთ.